ტარდებოდა გამოკითხვა ქუჩაში ღია წესით. ხო. აი ეგრეთ წოდებულ დაახლოებით მაგასაკის და კიდე უფრო ახალგაზრდებს საჩერებდნენ და კითხვა იყო შემდეგნაირად დასმული. ბოლოს რა წიგნი წაიკითხეთ? მეტი არაფერი, უბრალოდ ბოლოს რა წიგნი წაიკითხეთო და ეკითხებოდნენ თუ ეტყუდა რომელიმე კონკრეტულ წიგს, ეკითხებოდნენ მთავარი პერსონაჟი ვინ იყო და რაზე იყო წიგნი. ნოლი, აი ერთი ადამიანიც კი, აი ათობით ადამიანი იყო და ერთმაც ვერ გასცა პასუხი. ერთადერთმა ადამიანმა, რომელმაც უთხრა რა წიგნი წაიკითხეოდა, შოთა რუსთაველიო, ჯერ ვეფხისტყაოსანიო, ხო თქვა? მე რაზე იყო ლაპარაკიო და შოთა რუსთაველი. აი ბავშვი იძახს 16 წლამდე ბავშვი. იძახს შოთა რუსთაველი და შოთა რუსთაველი ვინ არისო ეკითხება ეს ჟურნალისტი, ვინც აი ამ ყველაფერს ინტერვიუს ვინც იღებდა. პერსონაჟიაო თუ დაწერაო შოთა რუსთაველმაო და მეტი ხარ აღარ მახსოვს. აი ამ დონეზე ვართ დასულები და ეს ადამიანები მთელი სერიოზულობით, იგივე ადამიანები, იგივე ბავშვები მთელი სერიოზულობით აგიხსნიან როგორ უნდა მოხდეს საქართველოს ევროპაში ინტეგრაცია, ესა თუ ის კანონი არის რუსულია, ეს ფრანგულია, ამერიკულია თუ ქართული და ასე შემდეგ. აი იგივე, აბსოლუტურად იგივე რამაზია საუბარი. ერთი წიგნი არა აქვს წაკითხული უკანასკნელი ერთი წლის განმავლობაში. თავა როგორ თავა ჩვენი საქმე წინ აი მაგ ადამიანს ეხა რომ მიიწევ თან მოწეული ლექტორიო და მაგას რომ მიიწევ და იქ საერთოდ სტუდენტებთან რომ შეახვედრებ. ესენი აი ვინ არიან? ჯერ არანაირი წარსულის მქონე. ამათქო საერთოდ განათლება, აი თუ გააჩნიათ განათლება, როგორ შეიძლება ესეთი დამახინჯებული ფორმით მიაწოდო ადამიანს ინფორმაცია, მით უმეტეს ერთ-ერთ ყველაზე ანუ კულტურული თვალსაზრისით და ანუ მთელი ტრადიციები ჩვენი კულტურის და ტრადიციების უდიდესი ნაწილი რომელიც ქრისტიანობიდან მოდის და ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესიიდან მოდის, იმას რომ ესეთი დამახინჯებული ფორმი და პირდაპირ მცდელობა არის ეკლესიის დისკრედიტაციის, ხო? ეს ახლა რასა TikTok-ზე ლაპარაკობს? იქ სხვა რამეს ილაპარაკებს სტუდენტებთან. ხო, იგივე თემაზე ექნება საუბარი. ან ახლა ეს რუსეთის გინება რო ტრენდად იქცა ქვეყანაში. ბიჭო, მართლა რო დაიძრას ეს რუსეთი, სად გაიქცევით? აი მაინტერესებს. ან ვინმე იარაღს აიღებთ, ქვეყანას დაიცავ თუ რა? ან ვერ გავიგე საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობა რო ამ რუსეთის გადასაწყვეტია ისევ და რუსეთთან ურთიერთობა ვერ ხვდებით ამას? ან მილიონ ქართველს რო საფრთხეში აგდებთ აი ესეთი აღვირახსტილი კამპანია? მე კი ზოგი ისეთი ცალტვინა არის, არ ვიცი, აი ისე გერმანიაში უკეთებდნენ ებრაელებს, ნომრებს რო აწერდნენ ხელზე და სპეციალურ სამკლაუს რო უკეთებდნენ, რო ამოცნობადი ყოფილიყო რო არის ებრაელი და ებრაელი აი კონკრეტული მითითება რატო იყო, ხო? იგივე ხდება დღეს რუსებზე. ხო, აი ახლა თაბაგარისნაირებმა შეიძლება კაცებიც მიიყვანონ სახში და რა ვიცი, თხოვდებიან და გათხოვილებიც არიან თვითონ, მაგრამ ეს ხო არ ნიშნავს, რომ ნორმალურმა ადამიანებმა ეს ნორმა თუნდა ჩავთვალოთ, ხო? ეს არის ავადმყოფობა. ძალიან კარგად იცის ყველა, ეს არის ნორმიდან გადახრა და დიდი ნაწილი ამათი დაავადებულია. ხა რაც შეეხება არა მხოლოდ მაგ ბაზალის, არამედ ეგ სიმართლე რო გითხათ, ეგ მეც მხდება ხოლმე. აი სკროლივსაც ძალიან ბევრჯერ შემხვედრია. რამოდენიმე ადამიანია დაახლოებით 7-8 კაციანი ჯგუფია, რომელიც დაფინანსებული დიახ და ერთი და იგივე თემაზე საუბრობენ. ერთი და ერთი, ბატონო, ზუსტად ეგ არის, ეს არის მიზანმიმართული რუსოფობიის გაღვივებისკენ მიმართული პროპაგანდა, სხვა მეტი ამის მიზანი არაფერი არ არის და ანუ ეგ მიზანი უბრალოდ აღარ გამოვა, რატო? აი მარტივი მიზეზის გამო გეოპოლიტიკა ეგრე არ მუშაობს. აი თქვე როგორც აღიქვათ, რომ მე ევროპაში მინდა და ევროპელები რო ხართ სულით, ხო? თავარი არის, დღეს ვხედავთ ხო, მოიშალა ის საერთაშორისო წესრიგი რაც აქამდე იყო და აღარ მუშაობს ის კანონმდებლობა რაც მანამდე იყო შექმნილი. გამიგეთ, თქვენ რო გინდათ, ეგ ყველა სიმართლე რო გითხათ, ფეხებზე კიდია თქვენ რა გინდათ. თავარი არის რისი მოპოვება შეგიძლიათ. გამიგე და სინამდვილეში და ფაქტი და სინამდვილე არის ის, რომ თქვენ არაფერი არ შეგიძლიათ, იმიტომ რომ აი საქართველოს, აი ჩვენი ქვეყანას, აი ამ 30 წლიანი დამოუკიდებლობის პერიოდში ქონდა სამი ომი. ამ სამი ომიდან თქვენ კი არა მხოლოდ არ თქვენი მამები არ ყოფილან იქ, თითი არ გაუძრებიათ, აი ქვაზე არ დაუდიათ.
და იმიტომაც წააგო სამივე ომი საქართველომ. და იძახეთ ახლა მე ევროპაში მინდა აგერ აქედან ზუსტად 11 კილომეტრში დგას რუსის ტანკი, რომელთანაც ცოცხალი ჯარისკაცი რუსის არ გინახიათ. არ გინახია, წარმოდგენა არა გაქვთ. აი რომ შემოვბრძანდებიან თბილისში, ხო? მე გაეცით პასუხი ჩვენ უკვე ჩვენი გასაკეთებელი გავაკეთე.